გამარჯობა, როგორც ხვდებით, იცით უკვე სადაც ვარ. ნურბურგინგი არის ჩემს უკან. მოკლედ, მოგიმზადეთ ძალიან საინტერესო ვიდეოები. სამი ვიდეო იქნება სულ. პირველი ეს იქნება ევროპაში მოძრაობის შესახებ. სოციალური ზონა და ავტობუსი. რატო? მე მინდა რომ 300 ვარ, მაგრამ არავინ არ მიშ. მოდი ანუ როგორ დადიან გერმანიაში ავტომობილები და შევადარეთ ქართულ მოძრაობას, იმიტომ რომ გახსოვთ გადაღებული მაქვს ქართული თბილისური მოძრაობა. მეორე ვიდეო იმ იქნება იმის შესახებ თუ როგორ აღმოჩნდით ბელგიაში დაუვიწყარ ავტოშოუზე, სადაც ძალიან მაგარი ავტომობილების გამოფენა იყო, საერთოდ არ ველოდებოდით ამ ავტომობილებს. სრული ბიზნესია. მით უმეტეს დაქოქილ მდგომარეობაში, ესე ვთქვათ, მოვისმინეთ მათი ძრავების ხმა და მესამე ვიდეო, რა თქმა უნდა, ავტოსპორტისთვის ყველაზე, ესე ვთქვათ, საყვარელ ადგილიდან, ნურბურგინგიდან იქნება, სადაც მოგიყვებით ჩვენი თავგადასავლების შესახებ. ძალიან ცუდი ავარია მოხდა და მაგასაც აუცილებლად გაჩვენებთ. Oh my God! მოკლედ, დაელოდეთ, სამი ძალიან მაგარი ვიდეო გელოდებათ. მთელი ამ მოგზაურობის განმავლობაში ჩვენს გვერდით იყო ენერგეტიკული სასმელი მეტი, რომელიც ახალი შემოსულია ბაზარზე და ძალიან გემრიელია, გირჩევთ რომ გასინჯოთ. დაელოდეთ, მოკლედ ძალიან საინტერესო ვიდეოები გელოდებათ წინ, არქის გამოწერა რა თქმა უნდა არ დაგავიწყეთ, შევხვდებით უკვე შემდეგ ვიდეოში. დროებით.